რა კარგია. გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR-ს. დღეს მე და ტაისონი წამოვედით ტყეში სალაშქროდ და აკვაპირებ დავიწყო ახალი ქოხის გაკეთება. სანამ კარგი ამინდებია საქართველოში, იქნებ მოვასწრო, რომ მე მკაცრი ამინდებისთვის, წვიმისთვის, თოვლისთვის აქეთ მომზადებული მქონდეს და მოვიდე დავრჩე ხოლმე და რამე რომე. ამიტომ შემდეგი რამდენიმე ვიდეო ტაისონ დამაცადე, წესით და რიგით ამ ქოხზე ვიქნები გადართული. რა სიხშირით დავდებ არ ვიცი, იმიტომ რომ ჩემი სახლიდან თბილისიდან ეს ადგილი საკმაოდ შორს არის. მაგაში ცალკე დრო იხარჯება და ნახოთ მეგობრებო. ეს გამოვიწერე ტემუდან. მოსახერხებელია ძალიან წყალი და საჭმენი ერთად მექნება. თან ტაისონის ერთ-ერთი საყვარელი კონსერვი წამოვიღე. მასალის მოსატანად ჭირდება პარაკორდის თოკი. აკლები დატვირთვა, გამოაბავ და გაათრევ. ეხა რავი, ტყეში რასაც ვიპოვი წაქცეულებს, სულ მოვიტან და დავაწყობ და მერე მინდა რომ აუ ტაისონი დიებს აკეთებს. მერე მინდა რომ ამ ქოხზე პრეზენტი გადავაკრა. წყალგამძლეობის თვალსაზრისით. უბრალოდ ბევრი მასალა დასჭირდება და მაგიტო ცოტა უნდა დავზოგოსავით. ამეების თლიანად შევსება ძალიან მაგარი იქნებოდა, აი ვიზუალის ხური ძალიან ლამაზი იქნებოდა, მაგრამ არ ვიცი, მაგდენ წაქცეულ ხეს თუ ნახა. ეხა ერთზე ვზიორ, სამი აგერ მიგდია, ერთი ორი ცალი იქით ნახე კიდე. აი ერთისგან გამოვიდა ეხა ორი.
ესეც ორი გამოვიდა და კარგი არის. ერთი კიდე ორი ან სამიც და წესით უკან ფარის შეიძლება. ეს სალი მხარე უნდა გავასუფთავო, რომ კარგად ჩაძლეს და შიგნი არ შემაწუხოს. მოკლედ ერთი 4 ამხელა მორიც და შევისებ. ერთი აქ მიგდია, ერთი უკან გდია. წაქსეულს ვიპოვე კიდე გარშემო ბევრი ყრია და იქ არის. აჰა. ეშეშ. შესასვლელი უნდა გავაკეთო აქეთ ამხრიდან. ამადგისაც დავხურავ, რადგან ეს აქ დავამატე. ისეთ ზომას გავაკეთებ, რომ აი უბრალოდ შევეტია ხოლმე. ალბათ აიქაც დავამატებ და აქ იქნება შესასვლელი. ჩემი აზრით კარგი გამოვა ეს ხოხი. ნუ წეც ხელს მიწყობს რა მასალის თვალსაზრისით. აისონ როგორც ვატყობ, ტაისონს მოსწონს ხოხი. რა დაინახე ტაისონ? ჩიტია რამე? ჰა? ყოვების ხმა არის და იმოცია გადართული. ყვარითა სავსე ყოველი ტოტი, არა და აი დამპალი და ან ნუ დამპალი არა უფრო მაგარი ხმელი ხია რა მიყუდებულია მაგიტო არ დალპა ხო და ყოველი ძირი მაინც ყვარითაა სავსე ჩემი პლასტმასის მათარა გემახსოვრებოთ მეგობრებო. მოვიშორე, იმიტომ რომ საშინელი გემო აქვს თვითონ პლასტმას, როდესაც დიდი ხანი იყენებ. ხო და ორი ცალი მაქვს ძალიან ძველი სამხედრო მათარები. ეს ბაბუა მაჩუკა, ერთი მამასგან მაქვს. თავისი ჩასადებით ანახეთ, ძველის ძველი. ეხა ხომ ზია მაინც თბილა. მეტალის იმიტომა кайრო ტემპერატურას კარგად ინარჩუნებს, ცივსაც და ცხელსაც. ჯანსაღია, რაც თავარე ზოგადად პლასტმასი არ არის ჯანსაღი. აი ბოთლით რო იყიდება სიტყვაზე ბაკურიანი იყიდე და დალიე. ეს ბოთლი აღარ უნდა გამოიყენო, რა რაც უფრო დიდხანს იყენებ, უფრო მავნე ნივთიერებებს გამოყოფს პლასტმასი. მით უმეტეს თუ საქმე გვაქვს იმასთან, რომ აი ცხელი რაღაც ჩავასხთ. ტაისონ! მოდი. რაც მოდი დღეს ქეკავს, ეძებს სულ რაღაცებს.
რამდენიმე სორო იყო ტყის შემოსასვლელში და შეიძლება ღრნელებიც იყო და იქ არის მისული. მოდი, ცოტა ხანი დავისვენებ და უნდა გავაკეთო შვედური. Swedish torch ქვია ინგლისურად. აი ამ ხელა ზომის კუნც აიღებ, გახვრიტავ. ზემოდანაც და გვერდებიდანაც რომ ჰაერი ჟანგბადი კარგად მიეწოდებოდეს, რადგან წვისთვის ეგ არის უმთავრესი. და მე ზედ ვაპირებ საჭმლის მომზადებას. დღეს შემოვივლი, შეიძლება სამე სოკოებიც ნახო, იმიტომ რომ წინა დღეები წვიმდა, გუშინ გამოვიდა ამინდი, როგორც გადავამოწმე ამინდში და დიდი შანსია რომ სოკოები იყოს. ტემპერატურაც ახლა ისეთი ცივი არ არის, რომ სოკო არ ამოვიდეს, ჯერ კიდევ არის პერიოდი და სეზონი, იმიტომ რომ ზეც გვადგას თბილა. ხო და მაინც მაქვს წამოღებული საჭმელი. დღეს პარასკევია, მარხვაზე ვარ. კარტოფილი წამოვიღე, პური წამოვიღე, ტაფა წამოვიღე და მაგ კონსე ვაპირებ საჭმის მომზადებას. ოღონდ პირველად აქამდე არასდროს გამიკეთებია და წამოვიღე ბოშის დრელი, რომელზეც რაღაცებს მოგიყვებით კიდევ. პირველი დღის კვალობაზე ხოხი კარგად გამოიყურება. რაც დიდი აი ხა ამ ტყეში ბალახი რო იყოს ამ ტყის გარშემო, აი სადღაც 100 ამ ხელაზე, ან 1 მეტრის სიმაღლის ბალახი რო იყოს, კარგი იქნებოდა. ერთ დღეს მოვიდოდი, მოვთელავდი, რასაც ქვია, იმ ბალახს მოვცელავდი და შევავსები, მაგარი ლამაზიც გამოვიდოდა. სუფისიანი მაგხელები. რაო დაისონ, რაო. ასევე მეგობრებო, თავიდანვე გეტყვით, რომ თანამშრომლობ ბოშთან, რომელიც არის უძლიერესი ფირმა და გაჩვენებთ ჩემს ახალ იარაღს, რომელიც მაგრად გამომატყება ისევე როგორც წესი, ასევე სხვა საქმეებიც მაგალითად სახში. ეს არის GCR 185 AI, ბოშის პროფესიონალის ძლავრი უსადენო საბურღი ხრახ დამჭერი. ეხა ეს უნდა გავხრიტო, სანამდეც ჩავა და მე ზუსტად დავასო გვერდიდან რამდენიმე, რომ ჟანგბადი კარგად მიეწოდებოდეს. გვერდით აიღებთ ზუსტად და გავუშვებთ იგივე ზომაზე. ცენტრში. მისი კომპაქტური ფორმების საშუალებას მოგცემთ კომფორტულად გამოიყენოთ ვიწრო, რთულად მისადგომ ადგილებში სამუშაოდაც კი. მისი გამოყენება შესაძლებელია ხეზე ხრახნისთვისა, თუ ხის, ლითონისა თუ ქვის ბურღვისთვის. აუცილებლად მინდა თქვა ამ დრელის ძრავზე, ანუ ამ დრელს კონკრეტულ მოდელს აქვს უნახშირო ძრავი. ზოგადად ბევრს აქვს ნახშირიანი ძრავი და ის როდესაც ცვდება და ზიანდება, ძრავი აღარ მუშაობს. ამის უნახშირო ძრავი კი ხელს უწყობს იმას, რომ ელემენტი დიდხანს გამოიყენოთ, მალე არ დაჯდეს და შესაბამისად საექსპლუატაციო ვადაც უფრო დიდი აქვს ვიდრე ნახშირიან ძრავებზე. ასევე ამავე ხელსაწყოში ინტეგრირებული LED ნათურა განათებს სამუშაო სივრცეს. ბოშის ხელსაწყოების საშუალებას გვაძლევს სამუშაოებს მაქსიმალურ ეფექტურობითა და სიჩქარით გავორთვა თავი. ბოშის ოფიციალური პროდუქციის შესაძენად შეგიძლიათ გახსნათ ამავე ვიდეოს აღწერა, სადაც მიუთითებ მათი ავტორიზებული დილერების CS links. გავამზადე აი ერთი, ზემოდან მეორეც დავუმატე, რომ უფრო განიერი იყოს, იმიტომ რომ თავიდანვე გეტყვით, ვინც დააპირებთ ასეთი ტიპის ცეცხლის დანთებას მორში, გეტყვით რომ არის ძალიან რთული და მოითხოვს რამდენიმე საათს მაინც. აი ვიდეოებს რო უყურებთ ხოლმე რამდენიმე წამში და როანთებენ, ეგრე არ არის, რამდენიმე საათი უნდა. რაც შეეხება ბოშის დრელს, მაგრად მომეწონა, კმაყოფილი დავრჩი. ხისველო რაც ვიყიდე, ეს იყო, ამაზე სქელი ჯერჯერობით ვერ ვნახე. დრელს რაც შეეხება, მართლა მომეწონა, თან ელემენტზე არის და დიდხანს ძლებს. მოდელის სახელი არის ეს, ბოშის პროფესიონალი. მაგრად მომეწონა რა. რაც შეეხება თვითონ დრელს, ჩემი აზრით ძალიან გამომადგება ხოლმე ტყეში. პირველ რიგში პატარა არის, არ არის ისეთი მძიმე, რომ ჩანთაში თქვა, რომ აი ძიმია და ვერ წავიღებ ტყეში, თქო. მეორე ხა ქოხებზე რო თქვათ, აი მაგალითად ქოხზე
ვაკეთებ აი სამკუთხა ტიპის ქოხს და მაგ გადასაბმელი ერთი იდეა დამება და ესეთი რომ აი ესე ჩაჭრი ხეს, მეორე ხესაც ჩაჭრი და ერთმანეთზე დაასვავ, ამ ხისველოთი ამდრელით გახვრიტავ და სქერხეს გაუშვებ, რომ შეავსოს და აი იქნება ისეთი გაჭედილი, რომ ვერაფერი ვერ დაშლის, ანუ მე გულისხმობ ბუნებრივად, აი ნებისმიერი ამინდი და დრო და ასე შემდეგ. кайხანი იდგება და გაძლებს ეგრე. ამიტომ ეს დრელი ჩემი აზრით ხშირად უნდა ვატარო ხოლმე ტყეში. ეხა ყუთში რეებიც არის. ეს მაინც მედო ყუთში აღარ ამომიღია თვითონ სატენი. ამით იტენება ამისივე ელემენტი. დრელი და სველოს ჩავდებ ხოლმე და ეგ არის. არც დიდ ადგილს დაიკავებს. ხოხებზე მაგრად გამომატკება. პირველ რიგში ბოშს მადლობა ამ მაგარი იარაღისათვის, რომელიც ჩემი აზრით 100%-იან დარწმუნებული ვარ, რომ ლაშქრობებზე და ტყეში მაგრად გამომატკება. თუნდაც ეს რო ავიღოთ. თავზევე აქვს სამი რეჟიმი. ეს არის კედელზე უნდა გამოვიყენოთ ჩაქუჩის პრინციპია, თან ურტყავს, თან ტრიალებს მაგარი რაღაცა. ეს ჩაოლებრივი ხა მაგალითად, ხე რომ გავხრიტოთ და ეს აი შურუფების დასაჭერად. ეს კიდევ ცალკე თემა აქეთ. ხედავთ. და აი აქ არის კიდე. 1 2 მეორზე მეყინა. რამე ნაწერიც უნდა ჩავდო ხოლმე ყუთში რომ გავწმინდო, იმიტომ რომ მაგრად არ მიყვარს იარაღები ჩაბინძურებული რო აქვს ხოლმე. ახლა გამოვედი ტყეში ქოხის მოშორებით და უნდა ვეძებო სოკო. იმედია ვიპოვე. რაღაცას გადავაბიჯე წეღან და არ ვიცი სოკო, ვერ ვცნობ იმ კონკრეტულს, ამიტომ რასაც ვერ ვცნობთ არაზრუს. აი, ხელიც არ დაადოთ რა, რაც არის 100%-ით შეეშვით გაიარეთ. ჯობი ადამიანი მშიერი დარჩე, ვიდრე რაც არის იმ სოკო შეეხო და მით უმეტეს შეჭამ. ნახეთ ახლა. წერეწოს რომ ვეძახით. აი. კიდევ. აუ რა კარგია. კაი დიდი ზომის არის თან. აი მეგობრებო, ჩემი ნადავლი. ზომა მაინც რომ გითხრათ, შეხედეთ ჩემი ხელი და აგერ სოკო, სოკო უფრო დიდია. დღეს გემრიელი საკვებიც მექნება დანით მოჭერი ძირში. ისე ვინც 100%-იანი იცით რა რომ მითხრათ, იმიტომ რომ ზოგი ამობს დანით უნდა მოჭრა და დატოვო, ზოგი ამობს არა სისულელია უნდა მოგლიჯო და ვინც 100%-იანი იცით, გთხოვთ დამიწერეთ რომ ვიცოდე, იმიტომ რომ თუ დანით მოჭრა უკეთესია და რასაც ტოვებ, კარგს ტოვებ და უფრო გამრავლდებიან და ასე შემდეგ, ეგრე გავაკეთებ რა თქმა უნდა. ეხაც მაგითო დანით მოჭერი. იმიტომ რომ ეგრე ვიცი უფრო მე. ეს უეჭველი დამჭირდება დღეს, იმიტომ რომ რო დაუბერო კარგად. და ეს ტემუდან კიდე რაღაცები გამოვიწერე, ერთ-ერთი ახალი ჩამომივიდა და ამაში ჩავაწყე ყვარი. ესე უნდა გავთალო, რომ მაქსიმალურად მარტივად ალებადი გახდეს. და ვეცდები კარგი გამოვიდეს და ბევრი არ გამიხდეს საწვალებელი, ისო ჩემთვის უკეთესი. თორე ართურია. მოდი ტაისონ რა იყო, რამე გაინტერესებს? აი ესეთი 100 სანტის ღერები ვითმინდა პატარები. ამას უნდა გავუკეთო პატარა ჩიჩილაკივით.
აჰა. რა წესით უნდა დავანთო რა? ერთი ვაზენინის ბურთულა ვიღო. აი იმედია არ ჩაქრება. ვაი, შიგნით აინთო და ნახოთ აბა. ეს თუ დავანთე? პირველივე ჯერზე თან ჩათვალეთ რა ვიცი. ღმერთო გთხოვ დაინთოს და რა ვიცი, ან მაგარი იქნება ის რომ დაინთოს მართლა. ოჰო. გონი მართლა ინთება. ოხ, მერტ მოკნას მართლა დაინთოს, ძალიან მაგარი იქნება. რაც დავანთე იქიდან დაახლოებით 9:30 საათი გავიდა და ორჯერ ჩამიქრა, იგივე გავიმეორე და ნახოთ აბა. ძალიან არ მინდა კიდე ჩაქრეს, იმიტომ რომ შევიჭყიდე ნაკვერჩხალივით გაკეთებული აქვს. აუის. ანუ იცოდეთ ესე ყვარს ვაგროვებ დანით თლი ყრიმერე ზემოდან. რამდენიმე მსხვილი ქვემოდან შევალაგე. უკანაც მაქვს გაკეთებული ერთი ნახვრეტი. ერთი ნახვრეტი არ ყოფნის იცოდეთ ხოლმე. და არც დიდები არ ჩააგდო ზემოდან. დაკეტავს ჟანგბადის ეწოდების ადგილს და ვეღარ დაანთებთ. ან თელი ნაწოლები ჩაქრება. ეხა გვინდა ან ლურსნები ატარეთ ხოლმე, ან პატარა კენჭები იპოვეთ, წამოზდილი 1 2 3 ან 4 ცალი რო ამაღლებული იყოს და დადგავზეთ ტაფას და აი წამში გაახურებს და ეს კიდე რაც უფრო მსხვილია, უფრო დიდხანს შენარჩუნდება ცეცხლი და დიდხანს იწვის და შესაბამისად ეს ეხა არ ვიცი, მაგრამ რამდენიმე საათი გაძლებს. შეიძლება საღამოდეც კი გაკაჩოს. იმიტომ რომ ძალიან ნელა იწვის ეს წრეს, ნელ-ნელა ადიდებს, ადიდებს და დიდი ხანი ქაჩავს ძალიან. ვსო, ეს აღარ ჩაქრება. გაჩვენებ ციგნიდანაც. სიმართლე რომ გითხრათ, არ მეგონა რომ ეს მარტივად დავანთებდი. იმიტომ რომ ალბათ 9:00 საათია რაც ვეჩალიჩები. გაზივითაა რა, როგორც ხედავთ. ეხა ვიპოვო ქვები უნდა და ეგ არის. მაინც მე დაზღვევის მიზნით დაუმატეთ პატარა ტოტები. ოღონდ ისე არა რომ ნახვრეტი ამოავსოთ. სამწუხაროდ ზეთი დამრჩა მეგობრებო და რამის მოვიფიქრებ რა. ზეთონი ზეთი დამაქვს ხომ და დამრჩა. მერე სოკოს გავრეცხავ, იმეებსაც დავჭრი. ეგ არის. ჯერ ხალხს დავდებ. კიდევ ეს გამოვიწერე ტემუდან. შეხედეთ, ხელები არ შეიმჩნიოთ, ფიჭვის ფისი მისვია და არ მშორდება. ის დიდი რო დამქონდა ხომ, აი
კოუზი ჩანგალი და დანარო იყო ხომ ზედმეტად დიდი იყო და რაღაცნაირი და ეს არის უფრო პატარა ესეთი ლამაზი ჩასადები აქვს არის ხოლოდ კოუზი და ჩანგალი აჰა უფრო გამოსადეგია ჩემი აზრით და უფრო მოსახერხებელიც მაგრად მომშვიდა. აიო დავასხე აღარ იკრავს ახლა. ის არ გვინდა. ნაო სოკოს იმედია ძალიან არ მიიკავს. მეგობრებო, აი ზუსტად 1 საათი არის გასული, კადრი გადაღებული მქონდა პირველი 3 საათზე. ახლა არის უკვე 4-ის, 15 წუთი არის, საათზე მეტი ცოტათი. და აი შეხედეთ. ჯერ კიდევ რამდენია დარჩენილი. ისიც გაითვალისწინეთ, რომ ეს არის ფიჭვის ხე. ფიჭვის ხე ზოგადად წიწვანი ხეები მალე იწვის, შეშად არ ვარგა. აი ესეთ ხეს თუ იპოვით, ადამ აი დიდხანს რო იწვის და თან მაგარი საშიში ხე როა, კარგად რო ეკიდებათ ეს და ასე შემდეგ, ეგ ჩათვალეთ უფრო დიდხანს გაკაჩავს. აუ როგორ დამავიწყდა ზეთი, ჩემ თავზე მეშლება ნერვები, აი ცხოვრებაში ერთხელ არ მახსენდება, რომ სადმე წავიდე და ერთი რაღაც არ დამავიწყდეს. ერთადერთი რაც არაზუს მავიწყდება, ეს არის დანა. აი დანა არაზუს არ დამივიწყები, არაზუს არ დამრჩენია. ძირითადად უჯიბეში მაქ და აი სხვა რაც გინდა იღე, თითქმის ყოველ წასვლაზე ერთი ნივთი მრჩება. ნივთი ამ შემთხვევაში ზეთი დამავიწყდა. რაც უდიეთ, თორე ზეთში ხა ისე კარგა შეიბრაწებოდა. არა უშოს. ბევრი აღარ არის დარჩენილი. დღეს აჯიკაიას წამოვიღე. ეს კი იცით, მწვანე ცხარე აჯიკა და ეს არის ახალი, რომელიც სახშივე გავსინჯე და ძალიან მომეწონა. ტკბილ ცხარე აჯიკა ქვია, აი საოცრება არის. მაგრად მომეწონა და მოუხდება. თან ამ ზეთის დანაკლის აანაზღაურებს ჩემი აზრით თავისი გემრიელი გემოთი. აჯიკა აიას კბილ მწარე აჯიკა. აჯიკა დავაგემოვნოთ კიდევ. ვიცი წინასწარ ბევრი მეტყვით რომ ძირს ნუზი ხარო. მეც იგივეს გეუბნებით ხომ ეს ძირს არაზუსტად დაჯდეთ ესე, მაგრამ არაფერი წამომიღია დღეს, არ ჩავთვალე საჭიროდ. მოდი ტაიშონ ჩემთან. მოდი. მართალია შენ ნაჭამი ხარ, მაგრამ ოს გაჭმე. ზოგადად ბორჯომი არ მიყვარდა ხოლმე. არც ნაბეღლავი და რაღაცეები რა. ანუ გაზიან მინერალურ წყლებს გურის. მაგრამ აი რატომღაც მომეწონასავი და იშვიათად სვავ ხოლმე, იმიტომ რომ კოკაკოლას გადავეჩვიე მთლიანად, აი მე ერთს რო ვიტყვი, აი რო ვთქვა რომ ეხა კოკაკოლას აღარ დავლევთქო, ვასრულებ რა. აღარც კი მინდება მე და კოკაკოლას აღარ ვსვა უკვე რამდენიმე კვირა. ეგრე გავაკეთე 3 წლის წინ ენერგეტიკულ სასმელზე, რომელიც არის შხამი. ამიტომ ჩემი
კოებიდან კოებას დავარქვე, იმიტომ რომ უჩი ჩადის ბოლო-ბოლო. ამოვიღე კოკა-კოლას, რადგან კოკა-კოლა არის შხამი, რა ეგეს შხამია, ბარა არის. ეხა ლიმონათებს ვსვავ. ოღონდ ბევრს არა. აი, კვირა შეება რამდენიმე ჭიქა დავლიო ხოლმე. ამიტომ რავი მეგობრებო, ვიმე თუ ჩემს დარიგებას ითვალისწინებს, გულით გარიგებთ ხოლმე ყოველთვის. ვინც ვსვავთ კოკა-კოლას, მით უმეტეს ვინც ხშირად ვსვავთ, არ გინდათ რა. დალიეთ რაც კარგი იქნება. ჯერ ერთი წყალზე კარგი არაფერია. ეხა გაზიანი მინერალური წყლები მაგალითად ლები საქართველოში გვაქვს და იყიდება, ეგენ ჩვენიერი არის. არის კიდევ კარგი ბრენდები, სადაც მართლა კარგ წვენებს უშვებენ. მაგრამ აი ვინც ენერგეტიკულ ვსვავთ, ყველაზე მაგათ პირველ რიგში მაგას შეეშვით. 3 წელია თუ 4 წელია თავი დავანებე, ყოველ დღე ვსვავდი ხოლმე Red Bulls. ერთს ან ორს, თან პატარა Red Bulls-ს კი არა, დიდები რო იყიდება ცალკე რა. ხო და ძალიან მიყვარდა მაგის გემო, ჩაოლებრივად ვსვავდი ხოლმე ყოველ დღე და ერთ დღეს ვთქვი, რომ აი ცხოვრებაში ენერგეტიკულს აღარ დავლებ, თქო, ერთი რო ვთქვი, ისე შევასრულე, რა დალევაზია საუბარი, არც კი მომდომებია, ეგეთი ის მაგ ნებისყოფა რა, რაღაცას რო ვიტყვი ხოლმე, ისე ვასრულებ, რომ აი არც კი მინდება. ხო და იმ დღეს ეგრე ჩემთვის დავფიქრდი კოკა-კოლაზე და მე თქვი, ბადრი, ჩემთან უთხარი რა, მე თქვი, ბადრი, კარგი ნაღდა და არ არის, თქო, გემო ჯანდაბას ადამიანები კუცხო არ აყვებით, მარტო კუჭი ხო არა და მარტო გემო ხო არა და ნოდი ბადრი კოკა-კოლას ამოიღეთ, ხო რა. ხა და ეგეც ერთი თქვი სახში, ვსო, მე კოკა-კოლას აღარ ვსვამ ისფერე. შეიძლება ვიმე ისე ფიქრობდეს, რომ აი კოკა-კოლა არ დალიო, ენერგეტიკული არ დალიო, ის არ დალიო, ის არ დალიო, აბა რა უნდა დალიო, რა აზრი აქვს ცხოვრებასო, ბევრი ადამიანი ეგრე ფიქრობს, არწმუნებული ვარ და თავი გემო კუჭზე ხო არა გადის, ცხოვრება გადის, იმაზე თავი რაც არის, ეგ არის ჯანმრთელობა. ხახვი არის საუკეთესო მომენტი. არ მიყვარს აი ჭუჭყიანი ინსტრუმენტები, იარაღები. ხშირად უთმობ ხოლმე დროს აი ჩემი იარაღების გასუფთავებას, ზოგადად არ მიყვარს სიბინძურე. აისო რა იპოვე მანდ 1 საათია თხრის. დღევანდელი ლაშქრობა თლიანად შედგა ვიქტორინოქსით. ცეცხლის დანთების მომენტიც კი. აი დასაკეცი დანები განსაკუთრებულად უნდა გაასუფთავოთ, თორე ყოველი დაკეცვის მერე ჭუჭი ჩააქშიგნი და ისევ თქვენი დანა გაფუჭდება მერე. აჰა, გაკრიალდა. სხვათაშორის რაც დავაკვირდი, აი ეს თვითონ წითელი ფენა პლასტმასი ხო არის რა? აშკარად პლასტმასია, მაგრამ იქ რო ვაზელინის ბურთულა რომედო თუ შემომჩნიე დანით რო ვჭრიდი, მაგის მერე ერთი მომენტი არ ვიღებდი, იმიტომ რომ კიდე უფრო კარგა რო დამენთო, კონცენტრირებული ბოლომდე იმაზე რო ყოფილიყავი, ერთი მომენტი არ ვიღებდი და ესე დანა გაშლილი მაქ ბურთულა რო გადამეჭრა და თან შეგინა მაგრა მოდიო და ცეცხლი და ვერ შემომჩნიე, მერე შემომჩნიე, აი აქამდე სულ გაშავებული იყო ეს წითელი მხარე, აი ეს და ეგრევე თავში დავარტყა ნერვიულობა, რომ აუ თუ დაიწვაო რა, იმიტომ რომ მაგრად მიყვარს ეს დანა, აი ძალიან მაგარი ნივთია, ძალიან მაგარი დანა არის. ხო და ერთი თითი გადაუსვი და უბრალოდ ის ფერი გადავიდა, ის შავი. არც დაზიანება, ოდნავადაც კი არ არის დამწვარი თავშიც კი. და ალბათ რაღაც ისეთი მასალა უბრალოდ პლასტმასი არ არის და მარტივად არიწვის. შეიძლება, იმიტომ რომ მაინც ისეთი დანაა ხა. ეგეთ რაღაცას ცოტათი მაინც უნდა გაუწოს. მარა ბოლო იქნება იმედია. აი დღეს ჩემმა საბურღმა და ამ პატარა მორმა ძალიან დიდი საქმე გამიკეთა რა. მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. რავი, რაღა შეიძლება დავამატო დღეს არ ვიცი, იმიტომ რომ
თითქმის მოსაღამოვდა. უფრო მალე ღამდება და შესაბამისად ვეღარაფერს მოასწრებ დაღამებამდე და მერე უკვე აი სიცარიელებს რასაც ხედავთ, მინდა ტოტებით, გირჩებით და სხვადასხვა რაღაცებით ამოვავსო. ერთი მხარე დავხურო, აი ხის აქეთა მხარე, აქედან პატარა შესასვლელი გავაკეთო. გვერდებიც დასახური მაქვს, ანუ წინ არის კიდევ ძალიან ბევრი სამუშაო, მაგრამ დღეს ძირითადი რაც იყო თავარი საყდენი, აქედან გამაგრებები და სახურავი, მაგრამ თავარი რაც იყო და ძირითადი გაკეთდა და დანარჩენი ეხა რაც დარჩენილი არის, სხვა დროს სხვა მოსვლაზე გავაკეთებ. წინასწარ არ ვიცი როდის მოვალ, მაგრამ ვეცდები რომ მარმალე მოვიდე ხოლმე, რომ უფრო კარგა გავაკეთო. წასვლამდე ამას ჩავაქრობ, წყალი რაც მაგ დარჩენილი სულ დავასხავ, დავრწმუნდები რომ ბოლომდე ჩაქრა, იმიტომ რომ დაიმახსოვრეთ ეს კუნცში დანთებული ცეცხლი. აი შიგნიდან ისე აღვივებს კუნცს, რომ შეიძლება წყალი დაასხა და ისევ რამდენიმე წუთის მერე ის წყალი მოშრეს და ისევ დაიწყოს ალება. ამიტომ ფრთხილად იყავით და ტყეში ეგეთი რაღაც არ დატოვოთ. ნუ ცეცხლი არ უნდა დავტოვოთ, რა თქმა უნდა. ეგ ისედაც იცით ჩემი თქვის გარეშეც, მაგრამ ეს განსაკუთრებით. ის სოკოც რაც შევაგროვე, წერეწო, აი წეროს წვივა, გონი ესე ქვია ზუსტად, უფრო ქართულად. პარკში შევინახე, ჩავაწყე ჩანთაში და წავიღებ სახლში, იმიტომ რომ აქ ხა ზეთის გარეში რო ვიყავი, აზრი არ ქონდა, ბევრი აღარ დავჭერით, ყველა გამოვიდო და გაფუჭება. ის ცოტაც რაც დავჭერი, კი ვჭამე, მაგრამ იმდენად საოცარი გემო არა აქ ხა, მაინც ზეთში უნდა იყოს კარგად მომზადდეს და მთელი ამბები. სხვა რავი მეგობრებო, მადლობა რომ იყურებდით, თქვენი აზრი დააკომენტარეთ, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა მაგრად.